Goris municipalitetis meriashi khelshekrulebi dasakmebul pirta raodenobis shezghudvidan gamonaklisis dashvebis shesakheb meriam sakrebulosgan nebartva itkhova. Titmartvelobis motkhovnashi tseria rom khelshekrulebit damatebit 4 adamianis dasakmebas apireben da isits miutites rom am adamianebis dasakmeba autsilebelia mati sakmianobidan gamomdinare. Ra dauchdeba khalkhs kidev damatebit 4 adamianis shenakhva jer utsnobia mati sakhelpaso sargo rangirebaze ikneba damokidebuli. Nacionaluri mozdraoba khelshekrulebit dasakmebuli adamianebis raodenobis gazrdas etsinaagmdegeba. Ეს არის ნათელი მაგალითი, რომ ქართული ოცნება დამატებით შტატებზე დამატებით თავის აქტივს ასაქმებს, რადგან ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი მუნიციპალიტეტში მცხოვრე მოსახლეობას არ ხმარდება და ხმარდება ქართული ოცნების სასათბურე პირობების შექმნას. ჩვენ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მივესალმებით სამუშაო ადგილების შექმნას, მაგრამ არ მივესალმებით გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრე მოსახლეობის ხარჯზე და გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით და არამიზნობრივად გაფლანგული თანხების ხარჯზე, რომ მოხდეს სამუშაო ადგილის შექმნა. ხელშეკრულები დასაქმებული ადამიანების რაოდენობაზე კომენტარი საკრებულოს თავმჯდომარემაც გააკეთა. მსხავრების სარგო განსაზღვრავს თვითონ აღმასრულებელი, ჩვენ უმტკიცებთ, მერმა წარმოგვიდგინა თავისი ამ დასკვნ ამ იმაზე, რომ მას ჭირდება აუცილებლად შრომით ხელშეკრულებით აიყვანოს. ეს არის დასაბუთებული იმით, რომ ამ სიტუაციაში, როცა დღეს უკვე გაერთიანებული არის ორი ფაქტიურად მუნიციპალიტეტი, ვერაუდიან იმ სამუშაოს ვერაზდის ერთი ადამიანი და მოითხოვა, რომ მეორეც ყოფილიყო ამ შემთხვევაში. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს განკარგულების პროექტის თაობაზე წარმოდგენილი დასკვნის განხილვა და მისი რანგირებისა და მომხსენებლის განსაზღვრა 2018 წლის 13 აპრილის საკრებულოს სხდომაზეა დაგეგმილი.